საყვარელო მეგობრებო, დაგალოდებით შემოსვლას, რაღაც ძალიან საინტერესო კომენტარი მინდა წაგიკითხოთ და შემდეგ ის მინდა გითხრათ, თუ რას ნიშნავს ნუგეშინის მცემელი ბიბლიურად. 1 2 3 4 5. აბა შემომიერთდით. მანამდე მე ამას წავიკითხავ. კომენტარს კარგით. გიორგი ტიელიძე. გიორგი ტიელიძე არის ჩემი კურსელი პანტომიმაზე, როცა ვსწავლობდი. თუ ეს ის გიორგი ტიელიძეა, გამარჯობა გიორგი. მოგესალმები აქედან. შენი რამდენიმე კომენტარი წავიკითხე გიორგი და ხვდები რომ რაღაცა გაურკვევლობაში ხარ და კარგად მოусმინე ჩემს ვიდეოებს, იმიტომ რომ რაღაცა დამუხტული მელაპარაკები და რატო მელაპარაკები დამუხტული არ ვიცი. მაგრამ მოდი ახლა გავარკვიოთ. ბატონი აკაკი ჯორჯაძე იყო ბიბლიური ნუგეშინის მცემელი, მეუბნება გიორგი ტიელიძე. მან 1999 წლის 9 იანვარს უფლისგან მიიღო ცნობიერება სიტყვა როგორ შეიცვალოს ახალი დროის მოთხოვნების შესაბამისად სოციალურ-ეკონომიკური წესწყობილებამ. ამიტომ მივიდნენ საპატრიარქოდან მასთან და აიღეს აღიარეს როგორც უფლის სიტყვა, ანუ ცნობიერება მან მიიღო და არა ყველამ. ის საიდანაც მან მიიღო სულ სხვა წყაროა და არა ის საიდანაც ყველა ვიღებთ აზრებს. ეხლა ამ ვიდეოთი არ გინდა ვერ ვიგებ, რა გინდა ვერ ვიგებ. ჯერ შენ ვერ გაგიგია რომ ბატონი აკაკი ბიბლიური ნუგეშინის მცემელი იყო და მისი ჯგუფის წევრებსაც ისე მოიხსენებ თითქოს მიხვედრის უნარი არ ქონიათ. ბატონმა აკაკიმ ეს იცოდა სისტემა როგორ შეცვლილიყო, აბა შერაიცი ერთი დაწერე. ნუ შეკავს ხალხი შეცდომაში. აბათ ამარ მეფე, ნუგეშინის ცემელზე მეტი ხარ, მაშინ გვითხარი ის საიდუმლოებაც, როგორ გადავიდეთ ახალ სისტემა ფორმაციაზე. ის ცოდნა გვითხარი, რაც ნუგეშინის ცემელმა ბატონმა აკაკიმ იცოდა. გიორგი, ჩემო საყვარელო გიორგი, მე ძალიან მიყვარხარ შენ. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ ნუგეშინის მცემელი, ბიბლიური ნუგეშინის მცემელი არის ის ადამიანი, ვინც ნუგეშინის ავრცელებს ხალხში. ნუგეშინის. წინა კომენტარში შენ მკითხე, რომ მკითხე კი არა, დამიკომენტარე, რომ ბატონ ჯორჯაძეს სახელიც აქვს. მე გეტყვი, რატომ ვიხსენიე ბატონ ჯორჯაძეთი, იმიტომ რომ ძირითადად გვარით მოიხსენიებენ ხოლმე გერმანიაში. ბატონი აკაკი რომ ვთქვა, ეს არის ცოტა რაღაცნაირი ისეთი დამცირების ფორმა. ამიტომ რახან გერმანულ აზროვნებაზე ვარ ისევ შემორჩენილი, ცოტათი ისევ გვარით მოიხსენებ და ეს ცულაც არნიშნავს იმას, რომ მე ამითი უპატივისცემლობას გამოვხატავ ბატონი აკაკის მიერ, კარგი ვთქვათ, აი ბატონი აკაკი ჯორჯაძის მიერ, ორივეს ვიტყვი ახლა. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ბატონი აკაკი ჯორჯაძე იყო თუ არა ნუგეშინის მცემელი, არ იყო ბატონი აკაკი ჯორჯაძე ნუგეშინის მცემელი და ეს სულაც არ არის საჭირო, რომ ბატონი აკაკი ჯორჯაძე ყოფილიყო ნუგეშინის მცემელი. ბატონი აკაკი ჯორჯაძე ასრულებდა თავის დავალებას, მან მიიღო ის სიტყვა, რაც უნდა მიიღო. მარტო ბატონმა აკაკი ჯორჯაძემ არ მიიღო ეს სიტყვა, რაც უნდა მიიღო. კიდევ სხვა ადამიანები არსებობენ და კიდევ სხვა ადამიანებიც ლაპარაკობენ, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბატონი აკაკი ჯორჯაძეა, რომელმაც სიტყვა მიიღო ზეციდან. და ის წყარო, რომელიდანაც აზრებს ვიღებთ, ზუსტად იქიდან მიიღო, იმიტომ რომ ყველა აზრი გამოდის სულიწმინდისგან და მანაც სულიწმინდისგან მიიღო ეს სიტყვა. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგო გიორგი, ცოტა დაეშვი და როგორ გითხრა, ესე შეხედე ჩემს საუბრებს როგორც მეგობარს და არა როგორც წერს, კარგი? ეხლა რაც შეეხება იმას, ვინ იყო ბატონი აკაკი ჯორჯაძე, თვითონ მე რომ ვკითხე, ვინ არის თვითონ აკაკი ჯორჯაძე ამ როლებში, მან მითხრა პირდაპირ, მე ვარ მძლეველი. მძლეველი. და მძლეველი და ნუგეშინის მცემელი ერთი და იგივე არ არის. ნუგეშინის მცემელი არის ის, ვინც ადამიანებს მოევლინება ნუგეშინის მცემელად. სხვა ნუგეშინის ცემელს მოგვიგებთ.
რო ამბობდა ბატონი აკაკი ეს თავისთავად კი არ გულისხმობდა რომ მე ვარ გნუგეშინის ცემელიო. ეხლა რაც შეეხება იმას რომ რა უნდა გავაკეთო და რა უნდა ვქნათ გეგმა მომთხოვეთ ხო? გიორგი მომთხოვეთ თამარ მეფეც მიწოდე. მოდი გეტყვი მე რა. ჩემს ვიდეოებს გადახედე, ეთქობა არ გაქვს ჩემი ვიდეოები ნანახი შენ. გამოგიგზავნი, აი აქ ჩაგიგდებ, პირველივე კომენტარში ჩავაგდებ ჩემს YouTube გვერდს. Ну, უკვე გეცოდინე მაგრამ ჩემ YouTube გვერდი, იმიტომ რომ YouTube გვერდზე დამიკომენტარე. გადახედე ჩემს ლაიფებს და ნახავ, რასაც ვამბობ, რა უნდა გააკეთდეს იმისათვის, რომ შეიცვალოს ყველაფერი. და თუ იქაც ვერ გაიგებ, ამდენს ლაპარაკობ 360 ვიდეოში. მაშინ კიდევ ერთხელ ჩავწერ ერთ ვიდეოს. პირველი მოთხოვნა ჩემი არის ის, რომ ის ადამიანი, რომლისგანაც თქვენმა წევრებმა, თუ არ ვიცი ახლა შენ ჯორჯაძის წევრი ხარ თუ არა, ნამდვილად არ ვიცი, როგორ ჩანს ხარ, იმიტომ რომ ძალიან ავარდი. თუ კი ბატონი აკაკის საპატრიარქო აღიარებდა როგორც ღვთის სიტყვას და შემდეგ განუდგა, ესე იგი საპატრიარქოს და თქვენ და მის წევრებს, ჯორჯაძის წევრებს საერთოდ აღარ უნდა ქონდეთ ურთიერთობა. და თუ ურთიერთობა გეკნებათ, პასუხი უნდა მოთხოვოთ, ხოლოდ. ერთადერთი ურთიერთობა როგორიც უნდა ქონდეთ თქვენ საპატრიარქოსთან არის ის, რომ პასუხი აგებინოთ იმ საქციელებზე, რატომ განუდგა ბატონ ჯორჯაძეს, რატომ მოაკეტინა ბატონ ჯორჯაძეს, რატომ არ მისცეს სიტყვის უფლება და არა სიგელები იყოს პატრიარქისგან. გესმის, გიორგი, მე არაფერს არ ვიცი ისეც. ამიტომ ვთქვი, ეხლა არ ვიცი შენ ხარ თუ არა მაგათ ჯგუფში, მაგრამ ისინი, რომლებიც ეხლა დღეს ჩამოყალიბდნენ ბატონი აკაკი ჯორჯაძის სექტად, ის ნამდვილად სექტა არის. იმიტომ რომ სხვა ადამიანის აზრს არ აღიარებენ და მხოლოდ თავიანთი აზრი არის მნიშვნელოვანი. ეს იცი რას ნიშნავს? შენ ხარ სექტა. თუ არ აღიარებ სხვა ადამიანის აზრს და მოსაზრებებს. გესმის ეს რას ნიშნავს? და მხოლოდ შენი ჯგუფის წევრები, რასაც აღიარებენ, მხოლოდ ის არის ჭეშმარიტება. ამიტომ უწოდე მე მას სექტა და სულაც არ მიგულისხმია რომ ბატონი ჯორჯაძემ ჩამოაყალიბა სექტა. არა. ბატონ აკაკი ჯორჯაძემ არ ჩამოაყალიბა სექტა. ბატონი აკაკი ჯორჯაძის სახელით ჩამოყალიბდა სექტა. და დღესაც რაღაცეებს იქ გაიყვნენ, ორად გაიყო. ერთი საპატრიარქოს ელაკუცება, მეორე კიდე პირიქით იძახის, იმას იძახის, რასაც მე ვიძახი, რომ თუ საპატრიარქომ ბატონი ჯორჯაძე გამოყო თავისი თავიდან და სიტყვის თქმის უფლება აუკრძალა, რა უფლებით მითხარ ისევ საპატრიარქოსთან და არ სიგელს იღებ იმისგან და არა პირიქით და არ კითხავ პასუხის გებაში არ გადასცემ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი წევრები, ხო, თქვენი არ ვიცი ხა გიორგი, ნამდვილად არ ვიცი შენ ბატონი აკაკის წევრი ხარ თუ არა, არ ეროვნული კომიტეტის კავშირის წევრი ხარ თუ არა, არ ვიცი ეგ, მაგრამ გიორგი მე გეტყვი რა. მე როდესაც მან მოვედი, მე ზუსტად მივხვდი მან რა ხდებოდა რა. ეს მანანა საღნიანი, რომელსაც ვუთხარი, რომ რა კითხვებს როცა უსმენთ ადამიანს, ისეთი კითხვები უნდა დაუსვათ, რომ გადმოსცეს ადამიანმა არასწორ კითხვებს უსვათ მე თქვი და თქვენ რა გონიათო? ჩვენ ვუსმებთო კითხვებსო, ჩვენ გვინდაო ამ კითხვების დასვა. ესე იგი ვიღაცა ავალებდა რომ ამ კითხვას მისცემდა და იმის ვიღაცის კითხვას კითხულობდა. პირდაპირ თავიჯენით მითხრა რომ ჩვენ კითხულ ჩვენ გვინდაო ამ კითხვების დასმაო? ესე მითხრა ზუსტად ბატონმა თუ ქალბატონმა მანანას აღლიანმა. როგორ თუ კითხვას უსმევ, როცა უსმენ ადამიანს, იქიდან უნდა წამოვიდეს კითხვა და არა სადღაც დაწერილი კითხვები, ხო? მოიცადე ბატონი ჯორჯაძე ყველა საუბარში ახსენებდა რომ ტაბუ უნდა აეხსნათ. მოგესალმებით თამარ. ხო, ბატონი ზუსტად მარია. ბატონი აკაკი ახსენებდა რომ ტაბუ უნდა აეხადოსო და თქვენ ადექით და ისა რა ქვია, სიგელები მიიღეთ იმ ადამიანებისგან, რომ ვინც გვიმალავს სიტყვას? თვითონ არიციან, მე მგონი ეგ სიტყვა თვითონაც არიციან, საცოდავები არიან, ვითომ რაღაცა სიტყვაზეა საუბარი ეტყობა, არიციან მაგათმა ხალხო. ეს სიტყვა უკვე გამოსულია, დიდი ხანია. იცი სად გამოვიდა ეგ სიტყვა? ნიკოლოზ მაქარაშვილის კარზე გამოვიდა ეგ სიტყვა.
მოგესალმებით ამარ, რასაც მალავდნენ მთავრობასაც და საპატრიარქოსაც. მაგათმა ვсё სატანა უკვე გადასულია მამის სამსახურში გეუბნებით რა. იესო ქრისტეს მამის სამსახურში არის სატანა გადასული. ესენი უკვე ვეღარაფერს ვეღარ იზავენ. სატანის მსახურები ვინც იყვნენ დღემდე, ყველა უკვე თავის პასუხისგებაშია მიცემული. იმიტომ რომ მაგათ სატანაც ვეღარ დაიცავს უკვე აწირა. და ამას ვამბობ რომ ბიჭო, თუ საპატრიარქო, თუ ხალხმა იცოდა, რომ საპატრიარქომ იცოდა, რომ საქართველო გაყიდულია, თუ პატრიარქმა იცოდა ეს ყველაფერი, თუ ყველაფერი იცოდით, თუ ყველაფერი ყველამ იცოდა, რა გძინავთ მაგის დედავატირე მართლა, თუ რა ხდება? რა ეროვნული კომიტეტის თანხმობები და ისინი დაგჭირდა და ადამიანების ხელმოწერები რა შეჭირდებათ ხალხო? ხმა უნდა ამოიღოთ. ეგრო ჯორჯაძემ არ გითხრათ, თქვენ არიცით რომ ხმა უნდა ამოიღოთ და იქ უნდა მიადგეთ სადაც მისადგომია და არა იქ პარლამენტის წინ დაიწყოთ ყვირილი? მე რომ არ გითხრათ, თქვენ ვერ უნდა მიხვდეთ? თუ რა ხდება, ვინმე უნდა გითხრათ მაინც და მაინც რა უნდა შეიცვალოს? ეს თუ თქვენ საერთო ჯამში ჯგუფურად აზროვნება არ გაიხსნა, ერთი ადამიანი თქვენ ვერ გიხსნით ხალხო, ვერც ის ნუგეშინის ცემელი გიხსნით და ვერც ის ძლეველი გიხსნით. თქვენში თუ არ გაიღვიძა ამ სულისკვეთება, თქვენში თუ არ გაიღვიძა იმ სიტყვამ და თქვენში თუ არ გაიღვიძა ქართულმა ანბანმა ლაზარემ, ვერ გავიგე თქვენ რა გონიათ, რომ ერთი ადამიანი მოვა და ის ყველას გონებას გაგინათლებთ? შენ კარგად აგიხსნის ბატონი აკაკი, რასაც საუბრობდა, მხოლოდ მან მიიღო უფლისგან ცნობიერება და არა ყოლ. გიორგი, გიორგი, აი ხა გაჩერდი მართლა რა. მხოლოდ მან როგორ მიიღო, აბა? მხოლოდ მან როგორ მიიღო? აგერ ვერ ხედავ რომ მეც მივიღე ცნობიერება? და ჯერ ეგეთიც მხოლოდ მან რატო უნდა მიიღოს? ყველამ უნდა მიიღოს ეს ცნობიერება. რა გინდათ რომ ახლა ბატონ აკაკი ჯორჯაძეში დაატყვეოთ ის ცნობიერება? თქვენ ვერ ხართ კარგად რა. რაღა პატრიარქი და რაღა ბატონი აკაკი მაშინ ეგრე თუ გაგრძელდა რა? თქვენ მართლა ვერ ხართ, თქვენ ხართ ალბათ არ შეურეცხყოფა არ მომაყენებინო, ძალიან გთხოვ რა, ძალიან გთხოვ დააყენე ერთი სიტყვა. შენ არ ხარ ის გიორგი რომელიც ჩემი კურსელი იყო, შენ სხვა გიორგი ხარ. მოიცადე, საუბრო, მხოლოდ მან მიიღო უფლისგან ცნობიერება და არა ყველამ. ეს სიტყვა ცნობიერება ის იყო ბიბლიური ნუგეშინისმელი, ამიტომ მივიდნენ საპატრიარქოდან მასთან. გინდა ჩამერთე გიორგი? გინდა ჩაგრთო ლაივში? გინდა? ხშირად ამბობდა და მიუთითებდა პატრიარქთან შეხვედრას. დრო აღარ ითმენსო. ან მე გავალ და ან პატრიარქი, ან ქვეყნიდანო, ორივეს აკაკი, ორივეს ასაკი გვაქვსო. ხო, მარინა, აგერ გავგია მარინას და გიორგი, შენ რა ვერ გავიგე? მოდი ერთი წუთი დაგამატებ რა. გიორგი ტიელიძე. ვერ გძებნი სიტყვა, მეგობრებში არ მყავხარ და მაგიტო. თუ გინდა შენ გამომიგზავნე დამატება და ვისაუბროთ რა, ვისაუბროთ, ძალიან პირისპირ ვისაუბროთ, არ გინდა? გიორგი ტიელიძე, შენ რატომღაც ესე მგონია რომ გინდა ამ სიტყვის ბატონი აკაკი ჯორჯაძის მხოლოდ მასში დატყვევება? არ არის ეგრე რა, სხვა ძალებიც არსებობენ რო იცოდეთ. და შენ თუ არ გჯერა რომ სხვა ძალებიც არსებობენ, მაშინ ეგ ჩემი პრობლემა არ არის, ეგ შენი პრობლემაა რა, რო იცოდე. და იმ ადამიანების, ვისაც არ შეერათ, ურწმუნო ადამიანების პრობლემაა. ხო და რა გითხარით? ეს სიტყვა მეთქი გიორგი ტიელიძე ნარიმანის კართან გამოვიდა მეთქი. და ვინ გამოთქვა ისიც კარგად იცით, გეტყვით მაშინ თუ არ იცით. მე გამოვთქვი ეგ სიტყვა. ხშირად ამბობდა და მიუთითებდა პატრიარქთან შეხვედრას. დრო აღარ ითმენსო. ვინმე მიხვედით? გიორგი, გიორგი ტიველიძე, შენ გიკითხები?
თქვენი ჯგუფიდან ვინმე მიადგა პატრიარქს კარზე და სიტყვა მოსთხოვა, პასუხის გება მოსთხო, პასუხი მოსთხოვას პატრიარქს, პატრიარქს მოსთხოვა ვინმე თქვენი ჯგუფიდან, რომ რატო არ გამოდის სიტყვა, რატო გვიმალავენ სიტყვას. და შენ მე მეუბნები, რომ რამეს მეუბნები მე? მე რამეს მეუბნები? ადექი ჯობია, წადი პატრიარქის წინ, დადექი სახლის წინ და მოსთხოვე სიტყვა. იქიდან ჩაწერე ლაიფი და გამომიგზავნე მერე. აი მაშინ იქნები მაგარი რა. და მაშინ შეგიძლია დაატყვევო რაღაცა სიტყვები იმაში, იმ ადამიანში თუ იმ ადამიანში. ეგ იცი რას გავს? შენ გინდა ის ადამიანთა ხრობა მოიკრიბო ეხლა? ვინც მართლა აზრზე არ არის სიტყვების რა? და ვისაც მართლა გონია, რომ მარტო ბატონ აკაკი ჯორჯაძესთან მივიდა თურმე ეგ სიტყვა რა? ბატონ აკაკი ჯორჯაძესთან, ჯორჯაძესთან რომ მივიდა, რატომ არ გამოთქვა ეგ სიტყვა? ვინმე დაუშალა? ა, თუ იცი ვინ დაუშალა, იმას არატო არ მიდიხარ და რატო არ კითხავ პასუხს? რატო უშლის ბატონ ჯორჯაძეს სიტყვის გამოთქმას? მე ვერავინ ვერ დამიშალა მაგ სიტყვის გამოთქმა. რატომ დაუშალეს ბატონ ჯორჯაძეს სიტყვის გამოთქმის უფლება და რატომ დანებდა ბატონი ჯორჯაძე? ბატონი აკაკი ჯორჯაძე რატომ დანებდა ვიღაცას, რომ სიტყვა არ გამოეთქვა? გამაგებინე რა. არ ქონდა მაგის უფლება და იმიტომ ვიღაცა სხვას უნდა გამოეთქვა ეს სიტყვა. ხო და ვიღაცა სხვამ, რომელსაც ვერ უშლიან ვერაფერს და არც აქვს უფლება რომ დაუშალონ, იმან გამოთქვა ეგ სიტყვა. გესმის? და ეხლა მოეშვით ხალხის შეშინებას, რომ სიტყვა არ არის გამოთქმული და ის დაინგრევა და ეს დაინგრევა, არაფერი არ დაინგრევა, ყველაფერი გადარჩენილია და დედამიწა გააგრძელებს სიმშვიდეში ცხოვრებას და სინათლეში ცხოვრებას. სინათლე შემოსულია უკვე და ვсё, გეყოფათ ამდენი შიშის გავრცელება, გესმის? ნუგეშენის ცემელი კი არა, შიშს ავრცელებდით თქვენ. ნუგეშენის ცემელია ის, ვინც ნუგეშენის ავრცელებს. და ეუბნება ხალხს, ნუგეშენიათ ხალხო. ხომ გასაგებად ლაპარაკობ? თუ არა? რატომ დაიკარგე? აღარაფერს აღარ წე? თუ არ ჩანს შენი ნაწერები? ასე რომ ვერც ჯორჯაძის ხალხი დამიქნევს თიც, ვერც საპატრიარქოს ხალხი დამიქნევს თიც, ვერც მაქარაშვილის ხალხი დამიქნევს თიც, მე ვარ მე, გესმით? აგერ შენი პირი თქვენ ვინც ვარ? ვითომ დამცინავად? სიტყვის ძალა აქ იცოდე რა. მაგაში მაინც ერკვეოდე სიტყვის ძალებში. ეხლა მეგობრებო, მე დაგემშვიდობებით. Why are you so angry? Iste yak Ahmadzia. Because I am so angry about my people. About Georgi Tielidze. So, you know what Georgi Tielidze says? You can read it. You can translate it in Google Translate or other way. ხო, რაც შეეხება ახლა ქართულს. ქართული. ჯერ ერთიც მე არ ვარ. აი ახლა თქვენ რასაც უყურებთ, ეს ჩემი გაბრაზებული ფორმა არ არის, მეგობრებო. თქვენ ჩემი გაბრაზებული ფორმა არ გინახეთ. გისმენ დედა. კეთიკო, დედიკო, გისმენ რას გქვი? დედა თუ აღარ არის პიცო, შენი ბალი არ არის. თუ აღარ არის შენი ბალი არ არის, შენ გააკეთე პიცა? ხო, შენ გააკეთე. აი ლოყებზე დაშვი ხალ პიცას რო აკეთებდი. არა. მარმელადი არის. ო, ეგ მარმელადია. ჩემმა ბავშვებმა გააკეთეს პიცა, მაგრამ მეგობრებო, მე რადგან შიმშულობ, პიცას ვერ გავსინჯავ. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი სუნებია და სუნიც მაძღობს. ხო გითხარი? შო, აღარ გინდა, არ ჩაიდო ახლა ეს პირში, არ გამიფუჭო. კაი, მიდი. მიდი ახლა ლაპარაკო მე დეიდებთან და ბიძიებთან. გინდათ რამე? ეს არ არის. არ ვიცი, არ არის აქტია. აა, ზეიმატარა. აი აქ. აი აქ. არ არის მან და არ არის. არ დააჭირო ხარ გამითიშო. კაი, ცოტა ხანი ვილაპარაკებ და მე მოვა.
თუ აქ დაჭილებს გამოიტევა? ხო, გამოიტევა. გესმით მეგობრებო, გესმით ხო? გესმით და ხო, ნუ გითხარით მე რა არის გასაკეთებელი და ამას ბატონი აკაკიც საჯაროდ ამბობდა რომ ყველანი უნდა მიხვიდეთ პატრიარქთან და მოსთხოვოთ პასუხი. პასუხი აგებინოთ ხალხო. თქვენ რა გძინავთ მართლა? მე რომ ვყვირი ვარ ამდენს, შენ ვერ გაიგე გიორგი? მე რომ ვყვირი ვარ ამდენს და პასუხის გებაში რომ ყავს გადაცემული ეგ ადამიანი, ვერ გაიგე ამდენი? და მეკითხები კიდე რა უნდა გავაკეთოთ, ხო? შენ ეტყობა რაღაცა კარგად არ გესმის, ან ვერ ისმენ რა უნდა გავაკეთოთ. მარინა რა ლამაზები და საყვარლებია. ხო, ძალიან საყვარელი ბავშვები არიან, კი. თამარ საყვარელ ემოციურად რომ საუბრობ, ის ამით იკვებება გიორგი. ეს არ არის ჩემი ემოციური საუბარი, ეს არის ჩემი ნორმალური საუბარი. ჩემი ემოციური საუბარი უნდა ნახოთ თქვენ. თქვენ უნდა ნახოთ ჩემი ემოციური საუბარი. გირჩევნიათ არ ნახოთ. ან გირჩევნიათ მტრის წინააღმდეგ ნახოთ მხოლოდ. ჩემი ემოციური საუბარი რო ნახა ორმა ადამიანმა, მუხლები აუკანკალდა მართლა გეუბნებით. აი ფიცები დაფიცებები არ მიყვარს, მაგრამ ეხლა დავიფიცებდი რომ მქონდეს ეს ჩვევათ, მაგრამ გეუბნებით რა, მუხლები აუკანკალდათ რა. ოღონ სერიო მართლა აუკანკალდათ მუხლები. ისე კი არა რომ აი სიტყვაზე ითქვას. Lots of love to both children. Yes, thank you. Why you don't speak Georgian and you listen to me? I don't understand. You listen to me and don't speak Georgian language. Why? Am I so pretty as you looks about it? ისტეიაკ ახმაძე. დედაქმებიც უნდა დავიბანო. კი, დედი კვაბარა. არ მინდა. ცეტეთი. არ მინდა. So, ესე იგი მეგობრებო რა. ისტეიაკ. ისტეიაკ, where are you come from? ხოდა ასე რომ დედაჩემს კითხეთ რა რანაირი ტიპი ვარ რა. მე ვერავინ გამაჩერებს, სიკვდილიც ვერ გამაჩერებს მე რა. თუ ერთი მიზანი ავ დავისახე, შო მორჩა, ვერავინ ვერ შემაშინებს და ვერ სიკვდილით დამაშინებს. აქედან გამომდინარე ჭეშმარიტება რაც არის და სამართალი, აი ის უნდა გამოვიდეს, ეს არის მიზანი და არა მლიქნელობით, აი ჭეშმარიტებას ვინც მალავს, იმის სიგელები მივიღო და გავჩუმდე. იმის გამო რომ ხალხი არ დავკარგო. აქედან გამომდინარე. Who are you? I see the comments of other people but I don't understand your language. Who are you? Do you have a lot of time to listen to me or what is your job? Tamar, კარგად დაგვანახე თქვენ და ხათული. ოი ძა, დედიკო, ერთი წუთი შეხედე აქ. გამარჯობა უთხარი, გამარჯობა. აი ამაზე, პეჭიწინა ბიჭიზე. გამარჯობა. აჰა. დავინახეთ ხო, ჩემი ბიჭი? ნახეთ. ჩემი მეორე ბიჭის მინდა დაგანახოთ. აი ნახეთ. ნახე. აი ნახე. უი, გაიჭერი ხელი. ნიკოლოს გამარჯობა უთხარი. გამარჯობა. დასაკეთე პიცას? ხო. ნუ გზარი. Basically I am from Afghanistan but now I live in Pakistan.
And what are you doing here? Here in my life. Oh man. Alhamdulillah, I'm so happy and fine. It's good when you're happy. It's good when you are happy. გამრავლდი და გაიხარეთ. მადლობა ნათია, ნათია, ნათი. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო. ეხლა არის დიდი ბრძოლა დაწყებული. დიდი ბრძოლა გაჩაღებული რა. იცოდეთ რომ ესე რომ საუბრობ მე მარტო კი არ ვზივარ სახში და რაღაცა ჩემთვის საუბრობ. დიდ ბრძოლაში ვარ ჩართული, იცოდეთ რა. ამიტომაც შემშილობ რომ ძალა მომეცეს გესმით და უფრო მეტად გამჭვირვალე გავხდე. ვიღაცამ მკითხა რატო შემშილობო რა და ყველამ უნდა ვიშიმშილოთ, ეს ღვთისშულები ვართ, იმიტომ რომ ეხლა არის ძალიან დიდი ბრძოლა დაწყებული. ბოროტი ძალები არიან გამძინვარებული და ყველა ვინც, აი ვინც აქტივისტი ხართ რა, გირჩევდით მე რომ მართლა იშიმშილოთ, იმიტომ რომ ყველაზე დამცავი ფორმა არის შიმშილი. თუ კი თქვენ შიმშილობთ, ეხლა არ ვამბობ იმაზე, ვისაც ავადმყოფობები აქვს, ვისაც ავადმყოფობები აქვს, ის ვერც იქნება, ვერც იქნება მეომარი, ვერ იქნება მეომარი. მაგრამ ვინც ომობს რა, ვინ ჯანმრთელია და ჯანსაღია, ყველას გჭირდებათ დაცვა. ზეციური დაცვა. ზეციური დაცვის ერთ-ერთი მეთოდი არის, როდესაც შენ ანგელოზებს კიდე უფრო ახლოს აძლევ იმის საშუალებას, რომ დაგიცვან, როდესაც შენ შიმშილობ. გესმით? აგერ კიდევ ერთი მეომარი გამოჩნდა, თამარიონი ქვია მას. მაგარი ხარ. აი ესეა მეგობრებო რა. ხმალი დღეს აღარ ჭრის, დღეს ჭრის ხმა ალის. ანუ ხმა ამოიღეთ. მაგალითად, ჩემი ვიდეო 10 წუთიანი თუ 9 წუთიანი გააზიარა თამარიონმა და დაესივნენ ყვაყორები რა და მარტო დასევაზე არ არის, შენ უნდა იქ კომენტარებში უპასუხო, თორე რო დაგესევიან ეგ არნიშნავს იმას, რომ აი შენ მეომარი ხარ. შენ უნდა უპასუხო. ეგ არის ხმალაობა რა. დღევანდელი ხმალაობა, იცოდეთ. და მეც შევეშველე და ვიხმალავე მეც იმის გვერდზე. ხო, ძალიან ქრისტიანებს როგონიათ თავი, რომ აი ეხლა ეს გოგო ეშ მას ყავს შეპყრობილი. და თქვენ რაღაც ყავხართ მაშინ შეპყრობილი, ერთი მაინტერესებს რა. ხო. მეგობრებო, მე ეხლა ძალიან ჭკუაში დამიჯდა აი ამ უცხოელის აქ ყოფნა რა. ესე იგი ყველათ უცხოელები აქ არ მოისმენენ არაფერს და მოკითხვა უცხოეთშიც. ხო. მიხვდებოდით ახლა რაც მინდა და მეთქვა. თამარი had out and აბა კითხები დამიშვით ახლა, რა ვიცი. კი გვაკონტროლებენ აქ უცხოეთიდანაც, მაგრამ დაგვიშვით მაინც კითხები. ჩვენ სიტყვებს არ ვმალავთ, არც ვაჯდებით კრუხებივით, არც იქ საპატრიარქოს ხალხივით, ჩვენ ყველაფერს ხმამაღლა ვამბობთ. ვინ ვართ ჩვენ? მე ირადად, ვინ ვარ მე? მე ვარ ქრისტეს რჩეული. მე როცა შიმშილობ, მაშინ ვარ ენერგიაზე, ხო? ეგ არის ზუსტად ენერგია. ხა მე რო ეს ენერგია არ მქონდეს, საერთოდ გამაგიჟებდა ეს კომენტარები. ამიტომაც ვიცოდი რაც მოხდებოდა და მაძლევს შიმშილი ენერგიას. თამარიონი, გაიხარე თამარ, გვიან შემოგიერთი, მე გადავახო და მოგისმენ, ხო? ხო. ამიტომაც ახლა დაგემშვიდობებით მეგობრებო და ვიხმალავთ.